მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა ასე თემაზე. რატომ გონიათ, რომ არ გიმართლებთ? რატომ გონიათ, რომ არ გიმართლებთ? ნახოთ აბა, რაშია საქმე? მართლა არ გიმართლებთ თუ რაშია საქმე? როგორ ხედავს ამას ტარო? Când sinașia oșo zentaro. Ce-i oracule. Da, ce-o le privi carte. Так, ესეიგი. Რატომ არ გიმართლებთ? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ? როგორ ხედავთ აბა? შევეკითხოთ ჩვეულებრივ კარტს. ეს არის ჩვეულების სათამაშო კარტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტის მთქმელია, ვიდრე ჩვეულებრივი ტარო. იმიტომ რომ ამაში არის გაერთიანებული როგორც თავისი მნიშვნელობა, ასევე ტაროს მნიშვნელობაც. Აი მაგალითად, ორიანის ორი გული, ხო? Ეს არის ორიანის თასები, მაგათა ტაროში და ასე შემდეგ. Ხო, ესე იგი, რატომ გგონიათ, რომ არ გიმართლებთ? როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ? კარტი აბა, როგორ ხედავთ თქვენს ბედს, თქვენს მდგომარეობას ეხლა როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აქ ამოხვედით თქვენ ასეთ ნაირად ემოციურ მდგომარეობაში. Რაღაცნაირად დათრგუნული ხართ, რაღაცა სტრესულ მდგომარეობაში ხართ. სტრესულ მდგომარეობაში, ну, რა თქმა უნდა, ეს არის თქვენი პრობლემა და არა ცხოვრების. ეს არის თქვენი პრობლემა. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას, ხო? Და როგორც ეტყობა, თქვენ აი ეს ცოდნა მაინცდამაინც თქვენ არ გაგაჩნიათ, არ გაქვთ თუ როგორ წაიყვანოთ თქვენი ცხოვრება უფრო მეტი პოზიტივით, პოზიტიურად, როგორ პოზიტიური ენერგიებით როგორ გაავსოთ თქვენი ყოველდღიური ყოფა და სიტუაციები აგრეთვე. აბა ნახოთ, თქვენ როგორ ხედავთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში. Ესე იგი, პრობლემა ჩანს მამაკაცთან დაკავშირებით, როგორც ეტყობა, ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს თქვენთვის, თქვენზე რეზონირდეს. ესე იგი, პირდაპირ თქვენი ემოციები მიმართულია აი ამ პიროვნების მიმართ, რომელიც მოიაზრება როგორც საყვარელი. კი ბატონო, ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები. Ამ პიროვნების გრძნობები, ეს პიროვნება ამ ეტაპზე რაღაცნაირად ცოტა გაციებულია, რაღაც გაუცხოვებულია და აქედან გამომდინარე ჩანს თქვენი აი ეს უარყოფითი თქვენი დათრგუნულობაც აქედან გამომდინარე არის. Აქედან გამომდინარე. თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენ ძალიან გიყვართ ეს პიროვნება, აი ჩანს აგერ. Აქ ჩანს მეფის გული, კაროლის გული. ესა აგრეთვე ეს არის მეფის თასების მეფე. ხო, და რამდენად არის თქვენთვის აი ეს ურთიერთობა? რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? ვნახოთ აბა. 10-იანის კვერთხები, 10-იანის ჯვარი ამოდის აქ. Ну, იცით რა არის თქვენ, აი ძალით რაღაცნაირად აცოცხლებთ ამ ურთიერთობას და გინდათ რომ იყოს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. Მოდით ნახოთ ეს პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. ძალით ასე ვერ იქნება, ხო, ყოველთვის. რაღაცა დღის გზაზე რაღაც შელაპარაკება მოხდება, რაღაცა კონფლიქტი მოხდება. შეიძლება ეხლა ეს უკვე იყო. ან შეიძლება ეხლა ხდება. Მაგრამ ჩანს აქ დღის გზაზე რაღაცა კონფლიქტური შეხვედრა, საუბარი ამ პიროვნებასთან. Მოკლედ ეს ამ პიროვნებასთან ეს ურთიერთობა რაღაც არა მგონია პერსპექტიული იყოს. თუმცა შევეკითხოთ. შევეკითხოთ აბა, ნამდვილად პერსპექტიულია ეს ურთიერთობა? არა და არა.
ეს ურთიერთობა არ არის პერსპექტიული. აქ ამოვიდა ცხრიანი სხვავები. თქვენი მდგომარეობა და ემსგავსება რაღაც კოშმარულ სიტუაციას, კოშმარულ სიზმარს, რომელშიც თქვენ იმყოფებით. თქვენი გრძნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ხო ხვდებით ეს რაღაც ეს პიროვნება თითქოს მიდის უფრო წარსულისკენ, ეს მდგომარეობა უფრო წარსულში მოიაზრება უკვე. Და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ეს პიროვნება უფრო წარსულის არის. Და მომავალში, მოდით ვნახოთ ახლა შევეკითხოთ, მაგრამ სანამ მომავალზე შევეკითხები, მე მაინტერესებს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაინც ბოლომდე რომ გავერკვეთ, თუ ვისთან ჰქონდათ თქვენ საქმე. Გავერკვეთ ბოლოს და ბოლოს, ვინ იყო ეს პიროვნება თქვენთვის. Ვინ გიყვართ და ვინ გიყვართ ეხლა. Ამიტომ რო სიყვარული ასე უცბად არ ქრება. Ნახოთ აბა ეს პიროვნება როგორი იყო. Ох, ძალიან მიზან დასახული ადამიანი, ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ტემპერამენტის. Ცეცხლოვანი ტემპერამენტის და სხვათაშორის რაღაც როცა განმარტოვდება ხოლმე არის ცოტა დაფიქრებული. Ucharebași gădăsuri, răgața ისეთი. Შეიძლება răgața momentepși șizofreniam dețki mi-axțios misma ai am da picrebulobam da am picrebma. Nu, amas ese aqs aqobili tschoreba, tavisi tschoreba, mousvenari tschoreba, ase vtkvat. Mousvenari tschoreba, romelis svasats uporiakeps tschorebas, gesmiet, svasats uporiakeps emotsieebs, grznobebs. Es eseti pirovneba, es eseti problemuri pirovneba. Ვისთანაც იქნება ყველასთან აი ესეთი პრობლემებით შევა, აი ესეთი პრობლემებით მის ცხოვრებაში. Აბა ნახოთ რა მოიტანა ამ პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში. Ამ პიროვნება მოიტანა, ნუ გაგაბედნიერათ, ასე ვთქვათ, რა პერიოდიც იყო თქვენთან, თქვენ გრძნობდით თავს ბედნიერად. Აბა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Misi grznobebi, ეს არის ჩამოუყალიბებელი პიროვნება. Შეუმდგარი პიროვნება. Და ვნახოთ ახლა, ახლა რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე. Ну, ეს პიროვნება საერთოდ ამცდარია გზიდან, იცით. Ცოტა არ იყოს ნაბიჯებს დგამს ისეც, რომ თავისთავისვისაც საშიშია. Აი ეს გადადგმული ნაბიჯები. Ვნახოთ აბა კიდევ მე მაინტერესებს რამდენად მოსწონდა სამყაროს ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. Იცით რა არის, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ამ სიტუაციამ შეანელა თქვენი ცხოვრების რიტმი. Თქვენ რაც უნდა გაგეკეთებინათ, ხო? Აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობის, აი ამ დრომ ამ დროში შეგეძლოთ თქვენ რაღაც ბევრი უფრო უკეთესი რამე გაგეკეთებინათ. Ანდა რა არის, იცით, აი რაღაც დაგხიათ უკან. ბევრად დაგხიათ უკან. Შეიძლება ეს იყოს კარიერა, წარმატება, ფინანსები, რაღაც აი ბევრად უფრო დაგხიათ ყველანაირად. Შეიძლება თქვენს ახლობლებსაც ატკინეთ გული ამ პიროვნების გამო, მათ არ უნდათ ეს პიროვნება და აი ნახეთ ახლობლები, რომლებსაც გული შესტკივათ თქვენზე, ნუ არ მოსწონდათ ეს პიროვნება სათქვენოდ. სათქვენოდ. Ну, ак შეიძლება კიდევ ერთი შეკითხვა დავსვათ, რომ აბა როგორ რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას? Რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას თქვენ ცხოვრებაში? Თქვენ მარტო ხედავთ აქ? Მარტო ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Თქვენ ჩანხართ უფრო მეტი ამ პიროვნებაზე, ბევრად მეტი. Და ხოლო ეს პიროვნება არის რაღაცნაირად გამოფიტული ენერგიებისაგან და იცით როგორ, აი დაბალი ენერგეტიკული ვიბრაციებით ყოფი ადამიანი. ხო, რაღაცა ესეთი დისჰარმონია იყო თქვენ შორის მენტალურ დონეზე. მაგრამ ნუ ამ გრძნობებს რა ვუყოთ, როცა თქვენ გრძნობები გქონდათ. ხო, ეხლა ვნახოთ მომავალი. მომავალი შევეკითხოთ აბა მომავალზე. Მომავალზე შევეკითხოთ თქვენზე, თქვენი მომავალი, აბა ნახოთ როგორ ხედავს.
Acum credem că ești momavals. Ești momavali, ești hebi. Ragați imediat ne tocurept. Ragați să gzaz, șelibat asla să apirept, să admin gzel, dit gzaze. Da, da, să holi miznebi. Ai ragați să finansuri să agit hebi stvis. Finansuri să agit hebi gzaceans. Ai gza. Da, ragați să amuțe pe ragați să sacmis. Abam nahot ramdina ce de ghianic neba e sacme. Kvent vis, bunăhot. Aha, es nahet ahlat amutra bulisakme, romilic aba rashedex, tadeps, nahot. Rashedex, moitans, kvent schovrebaši, ai es. Es sakme, ai fenieri. Tsrianis tasebi, materialul donezek, mah opileba. Materialul donezek, mah opileba. Da, abam nahot idev, tkveni momavali, ra modis momavlidan. Momavlidan modis didi siharuli. Didi siharuli. Ekhla nahot oshodzen darushe vegitkhot, ra modis momavlidan tkventvis. Ra modis momavlidan tkventvis. Nahot. Tkven atsnobierebt etit rogor situatsias nu ragatsa gamotsdilebebis saputsvelze tkven uke shegizliat ro gadaapasot ragat sakitkhebi da zemodan daskerit ai am tkvens tskhovrebas titkos tkvens situatsias zalyan kargat khedavt tkven shetsdomebs qelapers absoluturat da vnakhot aba shemdeg momavlidan ra modis ra moichkaris tkvenken aba vnakhot Bedinereba, kmaqopileba, tsarmateba, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, არ არის გამორიცხული რომ ფეხმძიმობა, ბედნიერება, დაოჯახება, ფეხმძიმობა, შვილი, შვილის ყოლა, ნაყოფიერება. Აგრეთვე ნახეთ ესეთი ძალიან კარგი რომანტიული ურთიერთობა. Ძალიან კარგი რომანტიული ურთიერთობა. Da, ras mogitand es romantiuli urtiertoba vnakhot aba. Es mogitand simshvides, sulier simshvides, gaconastorebulobas. Gaconastorebulobas. Da vnakhot aba kidev dzvirpasi, kargi, ra modis tkventvis, momavlidan. Tvirpasi da kargi. Modis ai es chemi saqvareli arkani. Modis ai es bedinereba tsarmateba. Da itsit shinagani khma. Nu tu ar kanakhot ki ara da ragats ar gznobt amas rom momavlidan ragats kargi modis tkventvis. Ui ui ra kargi kartebia. Zalyan kargi kartebia modis. Shesanishnavi. Shesanishnavi arkanebia modis. Ese, ეს მინდა ბოლოს გაჩვენოთ, რომ დასკრინოთ და შეინახოთ. Ბედნიერება, ბედნიერება, საერთოდ ზოგადად ტაროში ვარსკვლავები, კოსმოსი, მთვარე. Მთვარე წარსულია, მაგრამ მთვარე აგრეთვე შინაგან ხმასაც, ინტუიციასაც ნიშნავს. Აგრეთვე კრისტალები, კრისტალები ბედნიერების მომტანი, დელფინები ბედნიერების მომტანი. Თქვენი აგრეთვე ნახეთ ახალი ციკლი. Tkven ცხოვრებაში მეორეთ იწყება ragața siahle. Ai fortuna. Fortuna. Gadasarevi informația tkventvis. Gadasarevi. Ძალიან კარგი. Ra modis tkventvis momavlidan. Ai es modis chemokargon. Ai eseti informația tkventvis. Eseti mshvenieri, eseti lamazi. Ასეთ ნაირად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მივახლოთ და შეგიძლიათ დაგშინოთ შეინახოთ ეს ინფორმაცია რომ ერთგვარი პროგრამაა ეს თქვენთვის რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში
Personalurat taros gasulis drosats shevadgent ai aset programas individualurat tkventvis da gamugigzamit an tkven tviton daskrinavt. Shegaxsenebt chems telefonis nomers romelis tseria videos kvemotats informatsiashi. Ik ari mititebulis aplikatsiebi romel aplikatsiashits mukhteba tkventan video zarit dakavshireba da gasaubreba. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენ სავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თან ამავე დროს ასე ვთქვათ, შევკრავთ იმ პროგრამას, აი ამ ტაროს არკანებით. Არკანები, ერთი არკანი, რომელიც შეიცავს რაღაც განუმეორებელ რაღაც ინფორმაციას, ინფორმაციის მატარებელია. Და უკვე რამდენიმე არკანი, ეს უკვე მნიშვნელოვანი ერთგვარი ფორმულაა. Და ეს გადმოგეცემათ, აი ეს ფორმულები, ეს პროგრამა თქვენ, რომელიც იმუშავებს თქვენი ცხოვრების უფრო უკეთესად, წარმატებულად წარმართვაში. Როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერულ სფეროში. Მინდა გიწურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.